ჭაკუნობია ბურთის უძველესი თამაშობაა. ფეხგაგორების მსგავსია იმ განსხვავებით, რომ აქ იხმარება ხის ბურთი. ხის მრგვალი სოკოს მაგვარი ხორცმეტი. ფეხის მაგიერ კი ამ ბურთს ურტყამენ ჭაკუნს, კაუჭა ჯოხს. ჭაკუნობია თამაშის სახელწოდებაც აქედან წარმოსდგება. თამაში ითხოვს მეტისმეტ სიფრთხილეს, სიმარდეს, თვალმჭრელობას, შეიძლება ხის მაგვარი ბურთი მუხს ქვემოთ კოჭებში მოხვდეს, ფეხი დაგეზიანოს და მოთამაშემ წყობრიდან გამოიყვანოს. გამარჯვება თითოლება არა მარტო ლელოს გატანა, არამედ ისიც თუ რომელი მხრიდან რამდენი კოჭა მოგდებულია. ჭაკუნის ბოლო ზოგიერთს კანაფის თოგი ჰქონდა ამობანდული, ხის ბურთის მაღლა ასროლა არ შეიძლებოდა, მუდამ მიწის პირად უნდა ეგორებინათ. ჭაკუნობიას თამაშობდნენ მოზრდილები 17-18 წლისები და უფროსებიც. ამრიგად ჭაკუნობია ასაკის საზომიც იყო. ჭაკუნობიას დიდი ხალისი თამაშობდნენ. ტყეში საგანგებოდ ეძებდნენ როგორც საჭაკუნო ბურთს, აგრეთვე კაუჭა ჯოხს. აპოლონ წულაძის წიგნში მოკლედ რო ვკითხულობდი ამ ცეკვის და თამაშობის თავს, საინტერესო რაღაცას წავაწყდი სურებელ რამიშვილებზე, კალმახურ ცეკვასთან აკავშირებს აპოლონ წულაძე. კალმახურით ძველი ცეკვაა. კალმახურის მოცეკვავე ძლიერ იშვიათი იყო, უფრო ხშირად ერთპიროვნულად ცეკვავდნენ. მოცეკვავე უნდა ყოფილიყო კალმახივით ცოცხალი, სწრაფი და მოძრავი. გურიაში სურებელ რამიშვილს ჰქონდა საკუთარი საგვარეულო ლოცვა, დღეობა, ჭაბუკობა. ეს დღეობა იციან ადრე გაზაფხულზე და იმ დღეს ვარაკად ჭურის პირზე ცოცხალ კალმახს დაკლავდნენ. ეს არის ჭაბუკობის, ახალგაზრდობის ტრფობის რიტუალი. ჩემი აზრით, კალმახური ცეკვაც ამასთან უნდა იყოს დაკავშირებული, რადგან კალმახი მეტისმეტად მოქნილი და სიცოცხლის თავზე თევზია. ზვარაკად მსხვერპლად კალმახი აურჩევიათ მისი სისწრაფისა და სიმარჯვისათვის. მე ეს თავები წინა ვიდეოებში ჩავწერე სხვა თავებთან ერთად, მაგრამ ჩემთვის იმდენად საინტერესო იყო, რომ გადავწყვიტე მხოლოდ ესენი ჩამეწერა დღეს. დროებით და გემშვიდობებით, ვინც არ მიჩნევთ, მე ვარ თია სიხარულიძე. დროებით.